მეხუთე შეხვედრა გამარჯვებული, გადის თესეუზე დამარცხებული, ტოვებს ჩემპიონატს. სტუმართა ხუთეული ლონდარიძე, ლომაშვილი, მური, ოსტინი და საბოლოოდ ჰილს მიუვიდა ბურთი. ჭინჭარაული, შორეული ორი ჯონსი, ჭინჭარაული კვლავ მარტო პერიმეტრზე მარტოა ლონდარიძე, მომოხსნა ბურთი და ახლა მასპინძელთა ახალი შეტევა, ჰილი, ფრიმენი ჩააგდო 10-10, ჰილმა ორქულიანი გამოიყენა. ახლა სტუმრების შეტევაში ლომაშვილი სამიანი ჩააგდო. ჯონსი სანაძე მარტოა, გაუშვა სამქულიანი და ჩააგდო. მოასწრო გადაცემის გაკეთება. მური სამქულიანი გაუშვა ჰილი. ურთულეს ჯონსი, კობახიძე შორეული ორიანი და პირველად გავიდა მარგვე. ოსტინი, ფრიმენი თვითონვე შევიდა ტყობს და ფრიმენმა შეძლო 40 წამში ხუთი ქულის აღება, მასპინძელთა შეტევა შორეული სამიანი ჩააგდო. ჯონსი სანაძე სამიანი ჩააგდო სანაძემ. სამი ქულა მასპინძლების უპირატესობა, ფრიმენის საპასუხო სამიანი და ისაკედან სამქულიანს არ ესვლის, ჯონსი მოძებნა, სანაძე აივინ ესვლის სამქულიანს, კი ბატონო. ნახოთ რით უპასუხებენ სტუმრები. ლონდარიძე სამიანი ესროლა ლონდარიძე და ჩააგდო. შეტევას დაუდო სათავე ფრიმენი, ლომაშვილი, ლონდარიძე სამიანზე მარტოა. ხუთი წამი აქვს სტუმრებს შეტევისათვის, თორთლაძემ შორეული ტყორცნა ვერ ჩააგდო, თვითონვე მოხსნა აცილებული ბურთი, ტყორცნა და ჩააგდო ბოლო-ბოლო. იყო გამოუტანა თორთლაძეს, ლონდარიძე, ლომაშვილი სამიანი გაუშვა და ჩააგდო კაპიტანმა. შონ მური აივინ ესროლა სამქულიან და ჩააძე. ცრუ მოძრაობები ვერ გადაწყვიტა სროლა ჰილი ფარქვეშ, ორი ქულა. მური აღარ უტევენ უკვე სტუმრები, 79-72, ასეთია ანგარიში. ალბათ ეს იქნება, კი ბატონო, აი ეს არის მატჩის საბოლოო ანგარიში, 7 ქულის სხვაობით 79-72 შეძლეს სტუმრებმა.